იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა აგენტების შესახებ კანონპროექტს მესამე მოსმენით მხარი დღეს დილით დაუჭირა. სხდომა 1 წუთში დასრულდა, იგი 9 საათსა და 1 წუთზე გაიხსნა და 9 საათსა და 2 წუთზე დაიხურა. დამსწრე დეპუტატებს კანონპროექტთან დაკავშირებით შეკითხვა შენიშნა, მოსაზრებები არ ჰქონდათ. სხდომას ოპოზიციიდან მხოლოდ ევროპელი სოციალისტები ესწრებოდნენ. მოგეხსენებათ, რომ მესამე მოსმენის ფარგლებში შინაარსობრივი ცვლილებების განხილვა არ ხდება, არის შესაძლებელი მხოლოდ, როგორც ამას რეგლამენტი ითვალისწინებს, რედაქციული ხასიათის შენიშვნები. წარმოდგენილია ტექსტი გარკვეული რედაქტირებებით, რედაქციულად მხოლოდ, გრამატიკულად, რედაქციულად დარიგებულია შეკითხვა, შენიშვნა, მოსწრებები ხომ არ გაქვთ? შეკითხვა, შენიშვნა, მოსწრებები არ არის. კოლეგებო, დავაყენოთ საკითხი მაშინ კენჭის ხრაზე. ვინ არის მომხრე, მხარი დაუჭიროთ წარმოდგენილ ტექსტს. დიდი მადლობა, კომიტეტის დამსწრე წევრთა მიერ პროექტი მხარდაჭერილია, კომიტეტის ფორმა დასრულებულია.